დავიწყოთ. ზიმა, მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან. ძალიან ბევრს უჩნდება ხოლმე კითხვა, ვინ არის ჯოინერ ლუკასი და რატო არის ეს გადაცემა ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემა. მოდი ერთხელ და სამუდამოდ უპასუხებ ამ კითხვას რა. ჯოინერ ლუკასი არის ჰიპ-ჰოპ არტისტი. აქვს სიმღერა, რომელსაც ტრეკი, რომელსაც ქვია ზიმზიმა. მე როდესაც ეს გადაცემა დავიწყე 5 წლის წინ, ჩემმა ძმაკაცმა მითხრა, რომ აი რაღაცა ქეჩი გჭირდება და ეგ ქეჩზე იფიქრეო რა. გადავწყვიტე რომ მისალმებაში გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით როგორ ხარ ის ნაცვლად. მეთქვა რომ ზიმზიმა მეგობრებო და ეგრე დავუკავშირე ჯოინერ ლუკასს რა. ჯოინერ ლუკასი, თავისი ტრეკი, ჩემი დაწყება და მოდი მეთქი ბარემ თუ გაგიჟდება ბოლომდე ჩავაჭიროთ მეთქი და გადავწყვიტე რომ ეს გადაცემა იყოს ჯოინერ ლუკასის სახელობის და მე ვიყო ამ გადაცემის წამყვანი უბრალოდ. ეგ არის და ეგ. მხოლოდ და მხოლოდ ხუმრობა და მეტი არაფერი. დღეს ჩვენ დავარეაქთებთ იმას, რასაც ძალიან დიდი ხანი ელოდა ქართველი ჰიპ-ჰოპ მსმენელი საზოგადოება. ვნახავთ ერთ-ერთ ძალიან კარგ ბეთლს. მე იცით რომ ადგილზე ვარ ხოლმე ძირითადად და ბოლო პერიოდში მივხვდი იმას, რომ თქვენ რეაქციები, PvP-ს რეაქციები ძალიან გიყვართ. შესაბამისად ადგილზე, სადაც მე ბიტს ურთავ არტისტებს, იქ ჩემ, ანუ მიკროფონის ხმა გავათიშინე ხმის ოპერატორს და შესაბამისად რაც მესმოდა ქრაუდიდან, მაგასაც ვცდილობდი, რომ არ მომესმინა და ბითი ძალიან მაღალზე ამეწია ჩემთან იქ ადგილზე რა. ხო, ვინც არ იცით, PvP-ს ივენთებზე DJ ვარ ხოლმე, განებივრებთ ახალ-ახალი ტრეკებით. კიდე რისი თქმა შეიძლება? მეტი არაფერი, ამ ვიდეოს აღწერაში არის ბითმეიქერების ბეთლების პირველი 16 ბითი, რომელიც შევარჩიეთ, შესაბამისად 16 მონაწილის ბითი, რომელიც შევარჩიეთ. მინდა რომ მოусმინოთ, მინდა რომ მოგეწონოთ. ეხა არის ის ეტაპი, რომ სეზონის 8 კაცი უნდა შევარჩიოთ და დაიწყება ბითმეიქერების ბეთლის პირველი სეზონი. მე ბედნიერი ვარ ძალიან აქედან გამომდინარე რა. კაი, ისე სხვა ისეთი არაფერი, არხი გამოიწერეთ აუცილებლად, ეს ვიდეო დაალაიქეთ და ხვალ დაიდება მაიკლას და თაიროს ბეთლზე რეაქთი. ასევე დაიდება მგზავრების და ტაჰას კოლაბი და წინა ვიდეოში როგორც ვთქვი, ეს დღეები გაგანებივრებთ, ცოტა ბევრი რეაქთი გვექნება. მარტო იმ კამერაში რატო ვიყურები, აზრზე არა ვარ. ოკეი, შეგვიძლია წავიდეთ. მზად ვართ! პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმაჩნივ! Eminemის ბიძაშვილი in the building. Okay. მე თავს არავის ვესმი, აქამდე თვითონ შადიან, არც კულტურა ესმით, არც რეპი, არც დიპლომატია. ვნახოთ ამ სფეროში თაბი ვინ დაიმკვიდრა. ამ ჭაობში ხო თვითონ ბეთლ რეპია ჰიდრა. ერთს რომ მოვჭერი თავი, გამოიზარდა ორი და მივხვდი საჭირო იყო მეტი ჰარდქორი. გამოვიყოლე ძმიშვილი, ბევრი გმირული თვისებით, რომ ყველა მოკვეთილ თავს ცეცხლით მოუწვას კისერი. და სანამ ვინმე აქ ბეთლს შემთხვევით მოგვიგებს, თვითონ ბეთლ რეპი უნდა დავმარხო ლოდის ქვეშ. როგორ ვიქნებით ამ პირობებში თანასწორები? გვებეცლობებიან ფლოუს თანამშრომლები. სანამ ამ ბეთლისთვის მოსკა რაუნდებს დაწერდა, ჯერ ჩემი და გროტასკის წინა ბეთლს ამონტაჟებდა. ტექსტი რო აქვს დასაწერი მარტო იქ ირჯება და თურმე ბეთლების დროს ფრისტაილზე იქრინჯება. თუ კიდე გეტყვი რა არის ამაში სიგიჟე? ის რომ მე შენს დაწერილ რაუნდებზე დავიქრინჯე, მაქსიმალურად გაქებდით საშუალო ტექსტის ავტორებს. მეთქი იქნებ ეშველოს ამ დედამოტყულ ქართულ რეპს. შენ კი გმირობად თვლი ჩემთან დააპირობა, თლი ვცდილობდი თქვენს დახმარებას. მაგრამ ვი რომ მადლი მივხვდი იდიოტები ეს ივენთი რო ჩანიშნეთ, ამდენი წელი ვინც გაზლო მას რომ თვლი მარტივს ამისნეთ. მაიკზე ხო მარტივია პანჩლაინის წერა. აიღე მისი რომელიმე გატრენდილი თემა. ერთი ორი სიტყვა შეცვალე და ეგაა. მე რომ მოვიშორებთ რეპს ამ ქვეყანაში საბოლოოდ დაენძრევა. Facts. რაც არ უნდა აკეთოთ, ისევ ჩემი ლაინები უნდა გადააკეთოთ. Facts. ვერ იზამდით ჩემსავით ნოლიდან რო აგეგოთ, მაგიტომაც გაგედოთ, ვერ აცდებით არ მაგედოთ. კოლტი versus 22 აცდენა კალიბრის გათვლაში, ნუ თუ ეს შამახი ყავთ საუკეთესო არსენალში. ვარ ანრი ამ თემაში ან და არა, პირდაპირ მანჩესტერი არ ვჩერდები და მუდამ ვტენი არსენალში. შენი გადაფურთხებული სლოკვით მოხვედი აქამდე. მოსკა შენ წვანად იდექი ცოტა ხარ და უცბად არ გათავდე. მოწყვეტილი ტორმოზით მოქრის სიგნალის გარეშე გავიტან კადეტს და კაპიტანს ზედმეტი ფიქრის გარეშე. ერთი კითხვა მაქვს პოსტერზე, გოჩას წინ ვინ არის? მხოლოდ ფოტოშოპით ვიქნები შენ ჩემი სიმაღლის. ყლე სეზონის მოგება რო აგივარ და თავში. კომპლექსა ბავშვი ხარ რა გინდა გამაგებინა. ორი საწყალი პანჩლაინი ხო გაგივარ და ჯამში. იქედან ერთი ჩემი ცოლის დაქალმა დაგაწერინა. ისე მაღლა ვარ მათზე რომ იყურებენ ტკივად კისერი. ეს მიმერი ნახოს როგორ ბეჭდავ რიტმებს როგორც პრინტერი. დრაგ დილერი ბიტზე რადგან ფაქტები დავდე. ვერ იქნები პრაიმში სულ რომ ტრანსფორმერს ტყნავდე. ერთს აუვარ და თავში. მეორეს თავში უქრის. ერთი იწელება ტყუილად. მეორეს ფლოუში უჭირს. ვითომ თესლი ტიპი, ვითომ ფეიმი და დრიპი. ჩემი სტუდიის სადარბაზოში რომ გადაიღო კლიპი, არ გადაკვეთო ხაზი, არ დაიწევა ეგ სტუდია ამათიც არის ძმებო. ახ ბიჭო, თქვენ გიყვართ ხოლმე ეს დაპაუზებები და რაღაცეების თქმა და აი მინდო სულ მინდა რომ დავიწყო რაღაცა აი სიგიჟე ბაუნსი რომ ვა, მაგრამ ჯერჯერობით პირველი რაუნდი ალბათ მოთელვითი არის აქეთაც და იქეთაც, არ ვიცი. ბერკეტი. წაღებული სეზონის კი ვერაფერში გამოადგა. დასტოინა თორე დღეს მე შეგეხები პრედმეტით, ტოტო მიცის რომ ქათამს ხელი არ უნდა ჩამოართვა. Let's go get 'em boy. ბიტი ჩართე, ბიტი ჩართე. აჰა, აჰა. ხო, ალბათ სადღაც 10-დან 7, ხო, ნორმალური რაუნდი იყო რა. იანგ მაიკი დაგვიბრუნდა მოიმატა სკილები, მიშკა გაგვახსენე პელეს რატომ არ ყავს შვილები? ია, ბადმან ვიზე გაბამბა ფლოუა განდა და ხოძი მანდამ და გამის მოგგებდათ მარტო მართლა მაგრამ მეთქი ბოლო რაბას მაინც ჩაკლავ არ მიგიშვებ ფინიშამდე ხაზს მოკვეთავ და ნახავ რა შემიძლია ბეშ ლაიფ იმის ნახე ვარსაც არ განახებ რასაც ხედავ. შენ ხო რეპში ლომის წვლილი გაქვს რა გინდა ფინიებში, რამე თუ არ მოსწონს ნახუ ისევ ნიჭიერში. გაიზარდა იქნებ ვინმემ შეაგნებინოს 40 წლის რეპერს ლიშბი ვინმემ შეადებინოს. შე სირო შე პელეს ათასჯერ ნახმარო შნი რომ მინდა ორი პენსიონერი ბეთლზე რო ავატირო რა ქეში ან რა სასლე რომ ტვინი რომ მოტყანი ეი დიჯეი ევე შენი ჰასლი არის პინო. მოდი და დამიდექი ბიძე მახინჯი რა ბუმზე ვიძე ყოველდღე ახალ სქილებს ვიძე. იზივე სვრი ამათ ქიქეს და ისევ მე ბეთლზე ვდგავარ და მე მინდა რაც მეკუთვნის იანგ მაიკი შეგვისრულებს ბედინას. მახინჯო რაპუნცელო უთავ მოყვარეო ხო შენზე ვამბობ შედრედებიანო ყლეო. ხმები მოპარესო ყველა გაჭორა დაიჯვი შენ ხარ პროსტა კარგად გარეცხილი სამორა. აბაზრებს რომ მაყუთი აქ იქნებ დაგვათვლევინო ჩიხში რა ფასად უკრავ შენ ყლეო არ მათმევინო. არც კი ჩამოვაგდებ ისევ კენწლავ ბიჭ ნუ აცდები ხალხს გონია რომ გოჩა ვერ კლავ შეიძლება ქვია გოჩა გვაჯერებ ხარ უდიადესი მაგრამ გოჩა ვერასდროს იქნები უგოჩავესი. ამ ბიძებს ვაბიჯებ ისე რომ ვერ მაჩერებენ ამ გნიდებს უკნიდან ორი ბავშვი მოეპარა. დაჟე ბიძა ჩემი სასაკის ხარ უკვე მგონი ნაბოზარი თუ არა ხარ ტორტი მოგეტანა. ბებე რომ უხებო ძირში მოვჭერი ხე იმას არ დაგიძახებ რა ჩემი ფიქრე დილდო რომ დაგიძახო ხო არ გაგიტყდება აბა მიშკა შენში. აუ რა კაი მომენტია. აუ მიშკა რო აპირებს რომ ყლე გარითმოს, ყლე გაურითმოს. ტორტი მოგეტანა. ბებე რომ უხებო ძირში მოვჭერი ხე იმას არ დაგიძახებ რა ჩემი ფიქრე დილდო რომ დაგიძახო ხო არ გაგიტყდება აბა მიშკა შენში ბუნებრივი თმაც კი არ იქნება. იმდენი ცხრენი ჭამე ვალი უნდა მოგეხადა თავი კი არა ყლეო სახეც უნდა მოგეხადა. მოდი გავიხსენოთ პელეს თარემაც ჯერ რა მოხდა ერთადერთი გოგო ხარ ვინც პელემ ორჯერ მოტყნა. არა ვაფშე არენაზე მოდი ქალივით ბებია შენ ის ამბაც და მე ვედექი ყვავილით. შენ კიდე მომისმინე დიჯეიც უკნა. ხო? არ მინდა შენზე ყველაფერს თავი ვუკრა. დაჟე ცხოვრებაში თესლი ჟიურიც ვერ დადგები. გოჩა უკან შეიყარე შენი ბრინჯის მარცვლები. რამდენიც გინდა დისებს დისრესპექტით ვახარისხებ. ჩემზე ხარისხიანებო. უხარისხოდ ყნავ ხარისხებს. რამდენიც გინდა რისკე რისკზე მე მაინც ვერ გამირისკე 1000 ლარზე ბეტლაობს და მილიონი ანგარიშზე. ეს ფუსი რეპერები old school-ს რომ ეტენებით ყველას ფექვეშ ეთელებით ყველა გვიცით ექნებები. ეს ბებრები გვაჯერებენ ვითომ დგანან თესლად. გოგომ თუ მეორე რაუნდი მოგთხოვათ აი მან დაგენძრათ. კიდე თუ. ცეკვა დაიწყე და ყლეობა გაბედე. კამერას ხელს ავაფარებ კიდე რო არ გატრენდე. გონიათ რო ხოძე არიან ეს ყველი ბიძები. შენ ისევ დაფიქრდი პელეს რატო არ ყავს შვილები. ყველი ბიძები. ყველი ბიძები რა. ვახ ჩემი. ვა, ფილმის სახელია იმენა, ყველი ბიძები. ვა, ბიჭო, იდეალური რაუნდი იყო ჩემი აზრით. კარგი, პირველი რაუნდისთვის, საპირველ რაუნდოდ, კაი რაუნდი იყო რა. აქეთაც კაი რაუნდი იყო. ვერ ვიტყვი რომ მაგრამ ჯობდა პირველი რაუნდი ყველა ვარიანტში რა. აი, კამის დავმუღამე, რომ ხმას რო იღებს, აი უეჭველ, ან რაღაცა მოცემულობა არის, კამი რო ხმას იღებს, უეჭველი თესლ ფანჩს უნდა ელოდე რა, ანუ თესლობა პანჩლაინს უნდა ელოდებოდე. კამის ხმა და ჟღერადობა ჩამოყალიბდა იქეთ, რომ აი ვიღაცის ხმა, აი მოსკა რო ხმას იღებს, ხო გონია რომ აი deep low რაღაცა ასე შემდეგ რა და მოსკას შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ანუ ხვდები რა შეიძლება გააკეთოს რა. კამის ბოლო პერიოდში რასაც ხმაზე პანჩლაინებს უძრობენ ხოლმე რა, პირიქით დატრიალდა და კამის ჟღერადობა ჩემთვის მაგალითად გაიჩითა ისე, რომ ანუ რაღაცა ბასრს ელოდები რა, ხმას რო იღებს. ანუ ეს ხმა თუ გესმის და ხარ battle MC, უნდა გეშინოდეს. ანუ რაღაცა ეგ მოცემულობა ჩამოყალიბდა რა. კამი, ანუ კარგის ლაპარაკი შემიძლია შენს. <laughs> შესაბამისად. ოკეი. კაი, წავედით აბა. სანამ რაუნდი დაიწყება, მინდა რომ პატარა რაღაცა ვთქვა რა. მართლა სპორტული ინტერესია მარტო და არ ვჩხუბობთ ერთმანეთში ხალხო, მეგობრობთ. ამის პატარა ჟესტი იქნება, რომ ჩვენ ამათ პირში მივცემთ და ერთმანეთის ხალხს ვაბაუნსებთ რა. თქვენ არ იცით როგორ მეყლებება, შენთვის რო ხარ და ვიღაცა გეყლებება, პასუხს დაუბრუნებ ტიპებს ეგრევე და ადგილზე ემართებათ შეყლებება. მე კი მთელი ეს დრო ვტენი, ტრაკი ეწვით მძღნერი უდუხ, აეწიათ ესტროგენი. გადაექცათ ყლე-ყველი ფუჭუდ, მინდოდა თქვენი რაუნდების შეფასება, თორე რა დრო ჩემი ბეთლები ეხლა ბავშვებთან არა ვისჭირდებით რომ იჩითებით ზეითი წინ ამოსული პრიშიკები. მომაქვს დღეს, მაგისთვის როგორ არ უნდა გაიტისკო, ხო და იმდენჯერ შეგეცი, რამდენჯერაც მოიპარე სხვისი flow. ჩემი აზრით საერთოდ არ აკეთებს, ეს ორი ტიპი რეპს, ერთი როხროხებს, ერთი ტრიპინებს. რატო გაპივიპეს, კუა რას გვიპირეს? ჩემთვის შესამჩნევი არის შენი კილო კავი ბრო, შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად, სექტამ cringe out, change my pitch up, smack my bitch up. დიდი ეგო, მცირე ნახვები, დაისვა საკითხი რჩევები მაქვს, მე კიდევ ჩაკრავ, მაგრამ საწყლები ჯობია მიხედონ საკუთარ თავს. თესლი ჟანრი ჟამი ცალი საღი აზრი მე ვარ სტილი მოდი შეიცანი ეს არაა ზღაპარი შენ არა ხარ გმირი მაგრამ რას ვხედავ მე შრეკი და ვილი ერთი წამი ძამი მთელი წელი წადი ვასწავლიდი სეთოს პანჩებს და ფლოუს მოვიხადე ვალი მოვიტანე ალი ვტყლავ პალაჟენიას ვატარებ შოუს ამ პროექტში რეპერს ახლა ვუთვალავს უაზრო სიტყვებს რომ ისვრიან უამრავს მერე მთელ რაუნდს მუღამს უკარგავს როცა სულ თქვა უჭირს და სულ ზღაფავს მე სტილს ვატარებ მუდამ უჟანგავს იცი ამ გროტას გამოვა და შეკროსავს ეს ზებე ჩემნაირი და ვერ ნახავ ჩემს კალამს ყველა გმწევლად ყავს. ჩემთვის შესამჩნევი არის შენი კილო კავი ბრო შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად სექტამ cringe out change my pitch up. Smack my bitch up. მეჭითება სტუდიასთან მესალმება, აჰა, მეუბნება მომზადება მეზარება. მე უთხარი მეს მაგარი მეზარება და შევატყე რომ სახე უცებ ეძაბება. ჩემ მეზარება თვითონ მარტო ასე თუ შემედარება. ჩემზე ფანჩების წერას მიეძალება. იჰაიპებს და მერე დამეზავება. მე კი ზუსტად ეგეთები მეჯავრება. თავი მომაბეზრეთ ამა ბეზარებმა. ამათ ერთი სული აქვთ რომ ეცავება. მარტივია შეჯამება, მოუწევთ გამეძაბება სექტას ვერ ექნება შეკითხვები. თქვენთვის მთავარია კროკობერთის ხმები. ოღონდ მაგ წვალებას არაფერი მოაქვს. ფულით არ მონაწილდება მადლობა კუას. ეს სპორტის მაკაცობა ფინალში გადის მოსკა ისე დაგიბიწყებს როგორც ივაჯის. ვერ გიშველით დაწი თქვენი ნაბოზრული საქციელი და ვერც ბაჭიას და ბეთლებამდე კონსულტაციები ჩემთვის შესამჩნევია შენი კილო კავი ბრო შენ კიდე რით ვერ გადააგდე დღემდე ბოლოს არის flow. ეს ბეთლი ხინჯად სექტამ cringe out change my pitch up smack my bitch up. რამდენი წელი უნდა იტრიალოს ნეტა change my pitch up. კაი იყო. გასწორა. პანჩლაინებით დახუნძლული. აი, იანგი არ არის რაღაცა ხოძე, ცოტა ვა, გოჩამ გაიხადა. კაი, წავედით. მეგნიერი ბავშვია, ბავშვობიდან ეტყობა რომ ნიჭი მასშია. ვიცი არ ხშია, ბარები ბლომად გაჭამე და ეხლა უკვე დროა გადაგაგდო არხში. მომისმინე შულო დროა გაიზარდა უკვე, სად იყავი მაშინ ბათუმი რო გადავბუგე. წამოვიღე სეზონი და ვნახე ბევრი კაიც, მაგრამ მაგ ზაფხულის დედას ვერ შევეცი მაინც. ა ხო, გამახსენდა მგონი ჩემს უკან იდექი, ვნახო, თაბარა შეგიძლია რომ დამიტექი, ჩემს ლაინებზე ჭერს ურტყავდი თავს. მაიკი თესლია არავის გავს. თქვენი განვითარების ფაზა იწყება ნოლიდან, მოვიტან მე ისეთ ფლოუს ხარებო რო გეგონებათ კორი და სამი რაუნდი უნდა გაჯვამიშკა არ გიმუქრები სამი რაუნდი მოვიტმე და ბოლოს ჩამეხუტები. იცი უკვე განდაგანა დაყოლე ჩეინჯმა ფიჩა უფრო უნდა გევარჯიშა ეგ ხო არის შენი ნიშა კიდურები გაგეთიშა. როჟებს გვიგერავს იკეტავს გზას რაც გაგვიბედავს სანამ მის ცხოვრებას მიხედავს რასაც გაწვდი მიშკა. Pick it up, pick it up, young. მოვტყა შენი რეპერული ცხოვრება და შენია 99 პრობლემა. რეპერობით მე ღივერსად რო ვერ აიწყო ეს ამდგარა და ბლოგერობა დაიწყო. დურები მხრდათრიე მიშკა საით მიათრევ არ არის საჭირო ჩაიყოლო საფლავში შენი კარიერა ჩაეტევა სამბარში მართლაც ეს ხარ და ვერ დაკასდი თავს უწოდებდი იანგს, მაგრამ გავხარ ჟანგს, მე რო ძალა მაქვს, კაბა და კარგავს თავს, თუ რეპერობის ჟანრს კამი ამბა. ოკეი, აქ შესამჩნევია და სათქმელი არის, რომ კამი უფრო ადრე შევიდა. ხო, ან ამას მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ ვაჩერებ, რომ ვიღაცეები ვეჭველი დაწერთ, რომ აი იმაზე ყურადღება რატო არ გაამახვილე, ჩვენ გავიგეთ, შენ როგორ ვერ გაიგ, მეც ვიგებ, მეც ვიგებ უბრალოდ. რაღაცეები, ანუ ძალიან მარტივი მოცემულობა, აი ეს რო ტელეფონია, თქვენც ხო იცით რომ ტელეფონია. ხო არ არის აუცილებელი რომ გითხრათ, რომ აი ეს არის ტელეფონი და თქვენ იქედან ვა, ტელეფონია? <laughs> ხო, ეგეთი ამბავია, ანუ ყველა ვისმენთ, ყველა ვხვდებით და ყველამ ყველაფერი ვიცით. კრაუს, წინ ბებერი მებრძოლი კამი ამბარს კრაუს, yeah. თქვენი მუსიკის მოსმენა ისე არ მინდა რომ მაგას მირჩევნია ტყვია რო დავიჭედო. თქვენი მუსიკა არის მტირი დარიტარო. ხო და აბა მიდი ჩამოკარით ბიჭებო. რატო შეგვეცი ამ ფრეშმენობით პიცა ჩემო დაიჯვი ეგ დრედები გაწი. გეთანხმები როჯერ არ დაბერებულ ხარ. ჯერ ისევ თესლი ხარ ვერ დავაშკასდი. ფულის შოვნა აქ არავის გვეგრეხება მორალი ისაა რომ დარჩე კაცი. მთელმა მონოჰოლმა მინდა რომ შეგშეს და შენ დაასახელე რა არის პასი. 100 200 300 თუ მეტი. შენაირად მიკინებ და პიმპლეტი. მე კი დღეს აი იცა რა შვები მოსკა. 100 200 300 თუ მეტი. მინდა რომ შეგშეს და შენ დაასახელე რა არის ფასი. 100 200 300 თუ მეტი. შენაირად მიკინებ და პიმპლეტი. მე კი დღეს მონოჰოლში კემპი. მოვიწყე და იცი გებაზრება ჩემპი. შენ კი გაგვიკეთებიდი თვერქი. შენ პირს ჩაქარი თუ ამბობ შენი. სამერწონე რო არა ვარ რაც ვიქნები. ეს მართლა მაინტერესებს თუ მართლა სიბერის ბრალია ტექსტის დავიწყება. ეს დედა მოტყნული ცეკვა რატო არ გავიწყდება? Oh, look at my flow ზუსტად ვიცი რაც იცავ bro ცეკვისთვის კი გექნება დრო ჯერ სად ხარ? რა მოტრიალება! რა შემოსვა? ეს დედა მოტყნული ცეკვა რატო არ გავიწყდება? Oh, look at my flow ზუსტად ვიცი რას იზამ bro ცეკვისთვის კი გექნება დრო ჯერ სად ხარ? ნახე რა ვიკის რო დამეზარა ჩემსნად გითხრა დამეზარა თქვენზე წერა მაგრამ ბევრს არ აქვს ის რაღაცა რაც თქვენ არ გაქვთ შიგა გაქვთ. შიგა გაქვს და გარეთ თეზე შენი ცხოვრება ჩამოკიდებული ფეხზე. ვინ გასწავლა დაგვა ესე ფულის გარეშე და გტოვებ რომ დაგიფსა სენზე. მე ვერ დამაჯერებ ჩემზე არ გაჭრის ეგ ვითომ უკომპლექსო რეპერის ვიდი. ეხლა ვაფშე მარტო გოჩას უნდა ვაჯვა მიშკა შენ კუთხეში გათვერქებიდი. აღიარე გევასება ჩემი ბეტლი უცვლელი ვარ თამაში თემაში ჯეტლი უნდა გიტყე კეფაში შენივე მერჩი და შეკეცი მაგ ცინიკურ მიმიკებში. ეს ტექნიკა არის ლომი გიენებში შეუმდგარი ბოზობა ჩემს მიცემებში დებილი ქარექტერი ხარ თამაშებში და კიდე რეპი და შენ გაები ამახე ში. საღო. ბიჭო, ეს რომ მკვლელი დუო ჩამოყალიბდა, მაგაზე მე მგონი ვთანხმდებით რა. ძალიან, ძალიან ანგარიშგასაწევი ძალა და საუკეთესო რაუნდები აქვთ, მე მგონი. ჭრიან. საუკეთესო რაუნდები აქვთ, მე მგონი, რაც ერთად ქონიათ აქ. ნებისმიერ შემთხვევაში ამ დუოს საუკეთესო ბეთლია ალბათ რა. პერფორმანსი იდეალური, ფანჩები იდეალური, შესრულება იდეალური, კრაუდ კონტროლი იდეალური. რავი. მესამე რაუნდი! არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! ხო იცით აქ აკაპელებს ჭრიან, მაგრამ ბიტზეც რო შემიძლია, ეგ ალბათ არ იციან. წმეთში. რატომღაც ამათი სახელები მარტო ამათ ბეჯებს აწერია, ჩვენთვას არ აწერია. პატენტი რეპერის ხმარება ნაწილი სამი დღეს. პატენტი რეპერები გვყავს მოსკა. და კამი, ამას ეძახიან მოსკიტოს. ჯერ გიწვევს ხო ტიპობს, შენი სისხლის დალევა უნდა რომ გიკმეს, მოგიწოვს. ამან რაუნდში მილფი ახსენა გამომახლებებს ეს თაობა. ბეტლში პანჩლაინების მაგივრად მიდის ხნაურით ფლექსაობა. ჯერ ჩემი კლავ შაურმის რეკლამა ვერ მოინელეს 8 წელი. სანამ KFC-ს რაუნდი არ გავუხდა დასაწერი. გყავთ პროდაქშენი და სპონსორები, გაქვთ კამერები, ბოზობები, მე მსგავსი არაფერი არ მქონდა ქართულ ჰიპ-ჰოპში რომ მოვედი. ბევრი რაღაცა ისე მოვხოდე, არ დამიხარჯავს თანხა და მაინც იმაზე მაგრად ხვდავდი, ვიდრე თქვენ ხვდავთ ახლა. თქვენ როცა ჩემ ხელა გახდებით ნეტა საერთოდ კიდე ვინმეს თუ ემახსოვრებით. შენ კიდე მოწერას თუ კიდე აპირებ DM-ებში ფულზე ნუ მემათხოვრები. 20-26 რა მაგრად დაისხო ფიტნეს მოდელივით კარგი წერია. რაც გინდა გეწეროს ჩემთან გამარჯვება ფრისტაილივით არ გიწერია. შენი და კოას მისალმება რომ ნახე ვერ გაუძელი. ბოლოს მეგონა რო ადგილზე მე დაუნძრევდი, მან შენ ფლოუს რა ეტყობა რო ევასება თეკ-ნაინი. დავერია პატარებს როგორც ჯეფრი ეპშტაინი. რა იციან მათ რა იციან, მხოლოდ ბოღმა და ამბიცია, ამ ბიტზე მოხდილი ბიცია, სქენგმა მოდ ტრადიცია, ბოლმა მოიცვა სივრცე აქ, მოსთაი ამ ოთახში სიცხეა, ჩემი სოლი რირის ვიცეა, რა იციან ამ თემაზე რა იციან, რასაც მე ვეწევი თქვენივე წესები ძმები ვერ დარტყავენ აბას. აი სქვიმს ამტკავს ბამბას ბავშვებს უმზადებ მე ამ ფაფას დაფას, ესენი მიდგავენ კატას ნაგავს, რამდენ ენერგიას ხარჯავთ ან და გავიდა სამი თვე და რა ვქნათ მაიკ, ისევ ორ ყლეს უნდა ვაჯვათ, აი სად სად მიდიხარ, სადამდე მოგიყვანა ამ ბილიკმა, გასწავლი მამაპაპურ ქართულ გრაიმს, რთულ რიტმებს რეგეს ხუთს და რაიმს, არ ვუბერა ხუთს და კრაიმს, მაგრამ მათ ვუცქერ მაინც, ლაივზე ვაძრობ ჰაიფს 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 ჰაიფს, ვერ ვეშვები როგორც ნარკომანი კაიფს, როდის მოვეშვები და არასოდეს, ნეტე ეს ორი ჩემს დონეს ფლობდეს, წონა მივეცი და მიმადლოდეს, ჩემზე თავის ზურგზე მიზანს გრძნობდეს, ითვალე თქვენი ბოლო წუთები, ლომსა და შინია ჯუნგლების, მაინც ვერ გაუგე ამ ბრატვას სასწავლს, ფუჭ ხმები თითქოს ყნავენ კატას. გავიგე ერთ ერთი რა ბადმან მათგან, ჩემ ერთად ბიტი ვარ მადმან, მაგრამ ფორმას არ ვკარგავ სტანდარტს ან და კალამი იპონს აწერს ტატავს, ყინულს ვადებ, ვარავს ლაგავს, მივეცი ჰაი ფაივ სალამ ვაგვან, დაუშვი ტრეკზე, დაუნში ვთვადგავ, მოვედი ვანახო shut up shut down. აჰა, წერა ისწავლეთ. ჯერ წერა, მერე რეპი, მერე უზნელობა. ამდენი წელი ვუმზერდი ამ კლოუნადას, ვინ მოუკლო, ვინ მოუმატა. ჩემი შეფასება უცვლელია და ის რომ ზოგი თქვენდაგანი მეტის მეტად უზრდელია, ვწუხვარ, მაგრამ ამაში ჩემი თესლის წვეთიც ურევია. ანუ ძმები გაბრაზდნენ? მე მომეჩვენა თუ გაბრაზდნენ? თუ პერფორმანსის ნაწილია, ოკეია, მაგრამ რავი, რატო უნდა გაბრაზდე ბეთლზე? ან ყველა ფეხბურთის თამაშის დროს შეიძლება გაბრაზდე, მაგრამ ბეთლზე რატო უნდა გაბრაზდე? მით უმეტეს, როცა ორივე ოპონენტი ერთმანეთს იცნობს. ჩემგან ხელმარცხნივ! ეხლა გრაიმს განახებ. Kilo frame, motherfucker, ha! კოჩა განახებ რა არის გრაიმი? Click clack ნახე გრაიმზე ბრაიმი. ცოტა ლიმბეკ დამიდებს ეგ ფრეიმი, მაგრამ და გუპავს შენივე ფავორიტი ვაიბი. ვინ არის შემდეგი გვანახეთ best, oh ვნახე ბეტს სამე ქიმიურ სტეპს, oh შენი ბრინჯის მარცვლი გიდგები წინ და ვერ შემაჩერებ და ვერ იქნები ბლეს და კოჩა smoking champion მარიხუანა ეწევა საკუთარ დრედებს შენი პრაიმია ჩემი პირველი ბეტლი ხო და ნუღარ ამყარები მეედებს ეს ორი კაცი ჩოკი აკვდება ფიტნეს მე რას ვაშავებ ეს ნე your business რო დიდი ბეტ ცალი თვალით გიმწერ მე რო შანსი მოგცე მიშკატას იკისრებ. მიშკა შენის გითხარი პირველად ვინ დაგძაბა? ამ ტრეკში რეპს ბაზრობ დაძაბვა ვინ გაცადა? ბოლო ოლი და გაგიდან მოვირგე თავიდან სამოსელი გამოდი თავიდან გამოდი თავიდან გამოგწველი რასიზამ ბიტუბი და სალეს თავიდან გამოძვერი ერთი განდა განაგოჩა გიმღერებს და გამოწვერი. გავაკეთე ბევრი, მაგრამ მინდა მეტი, იმდენი ყლეობა დადის ვარ ინტროვერტი. ქაოსის მოყვარული ვარ ლიმბო მეტი, მოვედი რადგან ჭირდებოდა ჰიპ-ჰოპს მეტი. მოხუცდა სახლში წამოვედი დღეს არ დაიშვება მნახველები. გამოშეჩემა გამოერიდე გოჩას ბიზნესში ჩახვევები აქ. ზუკნა მილფებს მე არ დავერიდე პირდაპირ პირში მივეცი. მიდი ეხლა ყლეო შენ გადაწყვიტე ასეთ მოდში ვარ თუ ისეთში. მიყვარს ეს საქმე მე სულ მკიდია ჰონორარიც და კამერები. მოდი მე ვერსებს წავიკითხავ და შენ გაგვიძრე მიშკა ბანერები. თავის თავი ბოლომდე მინდა მალა, ვიცი მეც ბევრი რამე მინდა, მარა თან პატიოსად ვინც და მარა, ვიცი ბოლოს არავინ მარინანა და თუ ვინმე შემეხება ვისაც წინ არ ვედგები, ლმობიერი ვარ და ძალიან რო არ შევცე ვეცდები. მიდი მოხმე მანდებს ან და არასწორ ბანდებს ბევრი სტილი კი დამდევს და თან კილიკით ვაქნებ უნდა გვირგვინი რამდეს მე კი პირიქით ვართმევ და თან ორ ჰოლს ვანგრევ მამადიდებას ვართმევ მოხმე მანდებს ან და არასწორ ბანდებს ბევრი სტილი კი დამდევს და თან კილიკით ვაქნებ უნდა გვირგვინი რამდეს მე კი პირიქით ვართმევ ბოლო ჰოლს ვანგრევ მამადიდებას ვართმევ. აკეთე საქმე, მაგრამ შეცდომები გაგებარა, ეცადე შენი ყლეობები რო გადაგეფარა, მოგეცა შანსი, მაგრამ წყალში რო გადაგეყარა. გერჩი ვნახ შენ და მაგიტო. მოეფარა ჯინს უკან თავი ძირს უკრა. ნაიკის კურტკა გაუკეტე ქოჩას უკან. ვის უნდა არა ვის უნდა ეს იაფი წუკნა და მისი ხურდა. დრეიკის ლაივზე წინა რიგში როგორ აღმოჩნდი არ გჯაჯავთ ბრო, უბრალოდ გამოტყდი და გასპონსორა იქნები მე მდიდარმა მიშკა თუ უბრალოდ დრეიკმა გიხმარა მახსოვს შენ წინ ერთი შავი მსუქალი ფეხზე რო გასხამდა როგორც ვულკანი პელეს რო ფეხის სუნზე აჯვამდი ძმობას გაბიძებ შენ რატო სუნავდი? უფროსი და გამოცდილი MC არა ყლე იმაზე მეტი მოგება მოხვიდეთ თქვენ ერთად მაიკი და გოჩა ერთმანეთზე დავარწყვე. მებარებს მწყურია ვუწიავთ გავარ თესლად. განა წესეთ ამან დადა წესად გვარს ის წერა არა პრავებს არაფერსთან. ჩვენი მსგავსი არაფერი არ გინახავთ ესე ეტყობოდეს გამაფერთა. პირველ რიგში რაც მინდა ვთქვა, ოთხივე არტისტისთვის შევქნათ ხმაური. ოკეი. კაი, ეხლა რაღაცეები ვთქვათ, ხო, ვთქვათ, რატო არა. მე მგონი ვთანხმდებით იმაზე, თუ ვინმეს ძალიან ფანატურად არ გიყვართ იანგი და გოჩა, მე მგონი ვთანხმდებით იმაზე, რომ კამიმ და მოსკამ ეს ბეთლი მოიგეს. მე მაინც მგონია, რომ ერთი თავით, მინიმუმ ერთი თავით მაღლა იდგნენ რა. გოჩას და იანგს ხო ძალიან დახვეწილი რაუნდები ქონდათ, ძალიან დახვეწილი რაუნდები ქონდათ, ანუ იმდენად დახვეწილი რაუნდები, რომ აი მართლა წერტილი წერტილში იჯდა, არსად არ ამცდა რა, ნუ იანგს ქონდა რამდენიმე, მაგრამ ოკეი რა. ეგეთი შეცდომა ერთი ქონდათ კამის და მოსკას, აი ცოტა ადრე რო შევიდა კამი, მაგრამ ნუ საერთო ჯამში პანჩლაინებით აჯობეს, პერფორმანსით აჯობეს, კრაუდ კონტროლით აჯობეს. რა მე მგონი კომპონენტი არ დარჩა, ნუ რა ფრისთაილი კომპონენტში შეიძლება რო ჩაითვალოს, მაგრამ აი ეს ფრისთაილიც რავი, თქვენთვის მომინდია, კაი ფრისთაილი იყო თუ არა რა. მადლობა პირველ რიგში Flow Flows მადლობა, რომ ამ ყველაფერს თავაზობს. მიხარია რომ მეც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ვარ. წინ სიგიჟე სეზონი იწყება, 2-2-ზე სეზონი იწყება და ალბათ ძალიან ცხელი ზაფხული გველოდება წინ. ჯერ გაზაფხული და მერე ზაფხული. და ხო, პრინციპში ისეთი არაფერი, ძალიან სასიამოვნო ბეთლი იყო. ნუ ბოლოს ალბათ ესეთი სასიამოვნო ბეთლი ვნახე სადღაც 3-4 თვის წინ. ალბათ რა. მადლობა რომ უყურებთ ამ გადაცემას. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან. მე მისი წამყვანი ზიკო ვარ და მომავალ შეხვედრამდე.